ცხოვრებით გადაღლილი თუ ხარ, მიიღე უფლისგან ნუგეში და სიყვარული. იცოდე, რომ ყოველთვის შენს გვერდით არიან და არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ძალიან უყვარხარ და შენც მოიკრიფე ძალა, რომ ისინი ძალიან შეიყვარო. ადამიანი, რომელიც ძალიან მომთმენია, რითი უნდა მიხვდე, რომ ბევრი რამ გადაიტანა ადამიანმა, ცხოვრებისეულად გამოცდილება დააგროვა, სიყვარულიც დააგროვა გულში ძალიან ძლიერი. მიხვდები ბევრი რამე. პირველი, ის რომ ადვილად არ ბრაზდება, მომთმენია. მეორე, რომ ამ ყველაფერს სიყვარულით უყურებს. მესამე, მას არ აწუხებს გარშემო მისი განკითხვები, შეურაცხყოფები, როდესაც გაიარა. ყველა ეტაპს როცა გადის ადამიანი და გამოიწვრთობა, მერე ხვდება, რომ ეს ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი გარდა ერთისა. უკვდავი და მარადიული სიყვარულისა. ღმერთი სწორედ ესეთი სიყვარულით მოქმედებს, იმიტომ რომ რწმენა გაქრება, როცა ღმერთს ნახავ, რწმენა აღარ იქნება საჭირო. ერთადერთი რაც რჩება არის სიყვარული. გაიხარე.